მოგესალმებით მეგობრებო, დღეს 10 თებერვალია, შაბათი დღე, სერგო კობალავა იწყებ მუშაობას რადიო იმედის პირდაპირ ეთერში, სამედიცინო რადიო გადაცემა იმედის კლინიკას უძღვები, უახლოესი 9 საათი ვიქნებით ერთად და ჩვენ სტუმართან ერთად შევეცდებით გავაშუქოთ ფრიად საინტერესო საკითხი, თემა, რომელიც რამდენიმე სამედიცინო ნოზოლოგიას მოიცავს და ამ საკითხის მართვაში, მკურნალობაში ჩართულები არიან ენდოკრინოლოგები, კარდიოლოგები, გარკვეულწილად სხვა პროფილის ექიმები, თუმცა არჩევითად ეს სწორედ ამ ორი ნოზოლოგიის ინტერესის სფეროს წარმოადგენს. რა იქნება ჩვენი საუბრის თემა, ვინ იქნება სტუმარი, ამას რამდენიმე წუთში აუცილებლად გეტყვით. თემა სხვათა შორის ანონსირებული იყო Facebook-ის გვერდზე, მისამართი იმედის კლინიკა რადიო იმედი. ის კითხვები, რაც დაისვა თემასთან ახლოს, რა თქმა უნდა, ამოკრებილია და დასმული იქნება ასევე ჩვენი გადაცემის განმავლობაში და სტუმარი შეეცდება მათზე ამ მომწვეროვი პასუხი გაგცეთ. შეკითხვები შეგიძლიათ ასევე უშუალოდ ჩვენ სტუმარს პირდაპირ ეთერში დაუსვათ, ტელეფონის ნომრებს შეგახსენებთ 292 11 88 292 11 99. მაშინ რამდენიმე წამში მივესალმოთ დღევანდელ სტუმარს და სასაუბრო თემასაც გადავიდეთ. გავრცელების ჯანმრთელობას. იმედის კლინიკა ღია ყოველდღე. დღეს ჩვენ კვლავ სტუმრობთ ავერსის კლინიკის ენდოკრინოლოგს ხალხტონა ხარჩილავას, ხოლო საუბრის თემა კი გახლავთ შემდეგი მეტაბოლური სინდრომი. შესაძლებელია გსმენიათ ამ სინდრომის შესახებ, შეიძლება ძალიან ბევრი ინფორმაცია არ გაქვთ, თუმცა დამერწმუნეთ, საკმაოდ აქტუალური პრობლემა არის პათოლოგიური მდგომარეობა, მოდით ასე ვთქვათ, რომელიც რამდენიმე დამოუკიდებელ პრობლემას აერთიანებს საკუთარ თავში და მეტაბოლური სინდრომის მიმართ უკანასკნელი აწლეულების განმავლობაში და განსაკუთრებით ბოლო წლებში ძალიან დიდი ყურადღებაა როგორც ენდოკრინოლოგების, ასევე კარდიოლოგების მხრიდან, რადგან ის თითოეული პრობლემა, რასაც მოიცავს ეს სინდრომი, ერთობ გავრცელებულია მთელ მსოფლიოში, სამწუხაროდ მათ შორის საქართველოში. მაშინ რა არის მეტაბოლური სინდრომი, რატომ ვითარდება ის, რა ქალკეულ ნოზოლოგიას მოიცავს მეტაბოლური სინდრომი, როგორ გამოვლინდება ის, რა საკმაოდ სერიოზულ გართულებებს უწყობს ხელს და როგორ უნდა ვმართოთ პაციენტები მეტაბოლური სინდრომის დროს და რა რჩევები უნდა დავიცვათ პირველ რიგში. ეს გახლავთ მოკლე მიმოხილვა დღევანდელი სასაუბრო თემისა, ქალტონანას მივესალმები და მადლობას გადავხდი მობრძანებისთვის. გამარჯობა. გამარჯობათ, მოგესალმებით თქვენ რადიო მსმენელებს და დიდი მადლობა მოწვევისთვის. ქალტონანა, არის თუ არა ნამდვილად აქტუალური მეტაბოლური სინდრომი დღეს ჩვენს ქვეყანაში, ზოგადად მსოფლიოში, არის თუ არა ეს საინტერესო საკითხი ენდოკრინოლოგებისა და კარდიოლოგებისთვის და მოდით განმარტოთ ზოგადად რა არის მეტაბოლური სინდრომი. რა თქმა უნდა, გეთანხმებით, ეს ძალიან აქტუალური გახდა 21 საუკუნეში, მე-21 საუკუნეში. მოდით სანამ გადავიდოდეთ მეტაბოლურ სინდრომზე, თუ განმარტოთ თუ რა არის მეტაბოლიზმი. ეს არის ბერძნული სიტყვა და ნიშნავს გარდაქმნა, გადაქცევა. ეს არის ქიმიური რეაქციები, რომელიც ხდება ცოცხალი არსების ორგანიზმში. ეს პროცესი ორგანიზმებს საშუალებას აძლევს გაიზარდონ და გამრავლდნენ. თავიანთი სტრუქტურა შეინახონ და აღადგინონ. და უპასუხონ გარემოს ზემოქმედებებს. ხოლო უშუალოდ მეტაბოლური სინდრომი კი არის მდგომარეობების ერთობლიობა, რომელიც მოიცავს ნახშირწყლოვანი და ცხიმოვანი ცვლის დარღვევებს, რასაც თან ახლავს არტერიული ჰიპერტენზია. ანუ მომატებული არტერიული წნევა, დისლიპიდემია, ქოლესტერინის და მისი ფრაქციების დონის მატება, ცხიმოვანი ცვლის დარღვევა, რასაც ჰიპერგლიკემია, რასაც ნახშირწყლოვანი ცვლის დარღვევას უწოდებთ, ანუ გლუკოზის დონის, შაქრის დონის მატებას სისხლში და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის მეტაბოლური სინდრომის დროს წელის გარშემოწერილობის, ანუ მუცლის გარშემოწერილობის მატება, როდესაც ცხიმების ჩალაგება ხდება მუცლის გარშემო. ყოველივე ეს კი ზრდის, დიაბეტის, გულის დაავადებების და ინსულტის რისკს. ძალიან მოკლედ თუ შეიძლება ისტორიულად განვიხილოთ. ეს პრობლემა მე მახსოვს ჯერ კიდევ ჩემი სტუდენტობის პერიოდში და ეს არ იყო მაინც და მაინც დიდი ხნის წინ. ესეთი ტერმინის გამოიყენებოდა თავდაპირველად X სინდრომი, ასევე 4 დაავადების სინდრომი, მრავალი სახელწოდება გამოიარა და საბოლოოდ დაფუძნდა მეტაბოლური სინდრომი. არის თუ არა გამოყოფილი დამოუკიდებელ ფორმად ეს სინდრომი დღესდღეობით და ისევ დაუბრუნდები აქტუალობას. რისკ ჯგუფის პაციენტები რამდენად გავრცელებულია მეტაბოლური სინდრომი, რამდენად ხშირად გვხვდება და ისმება თუ არა როგორც დამოუკიდებელი დაავადების დიაგნოზი. მოგახსენებთ
ეს ტერმინი, როგორც თქვენ ბრძანებთ, გასული საუკუნის ბოლო პერიოდში დადგინა დაახლოებით 1998 წელს ჯერალდ რივენის მიერ იქნა აღმოჩენილი უბრალოდ თავისი დაკვირვებით, თავისი პრაქტიკიდან გამომდინარე ერთობლიობაში მოიყვანა და მას დაარქვა ესეთი მეტაბოლური სინდრომი. სწორად ბრძანეთ, ასევე ცნობილი არის სინდრომი X-ის სახელით და მომაკვდინებელი კვარტეტის სახელით, რადგანაც მასში შედის ისეთი დაავადებები, როგორც არის შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2, ვისცერალური სიმსუქნე, არტერიული ჰიპერტენზია და გულის იშემიური დაავადებები. მოგეხსენებათ, ეს ყველა არის ქრონიკული დაავადება და საბოლოო ჯამში, როდესაც არამენეჯირებული არის ეს დაავადებები, მივყავართ ლეტალურ შედეგამდე და აქედან გამომდინარე არის ეს სახელწოდებაც მომაკვდინებელი კვარტეტის სახით. რაც შეეხება გავრცელებას, დამოკიდებულია პოპულაციის გეოგრაფიულ მდებარეობასა და ეთნიკურ მდგომარეობაზე, სქესზე, ასაკზე. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ მოწოდებული მონაცემებით ევროპაში შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2-ის განვითარების მაღალი რისკი გააჩნია 40-დან 60 მილიონამდე ადამიანს, რომელთაც აღენიშნებათ ინსულინ რეზისტენტობა. საშუალოდ ამერიკაში ყოველ მესამე ადამიანს აქვს მეტაბოლური სინდრომი. ასევე ამერიკულ სტატისტიკას თუ მოვიშველიებთ, 20-30 წლის ასაკში ეს სინდრომი მოსახლეობის 10%-ზე ნაკლებს აქვს, ხოლო 60 წელს ზევით 42%-ზე მეც აღენიშნება. უფრო ხშირად გვხვდება მამაკაცებში, ქალებში მეტად გამოხატულია მენოპაუზის შემდგომ და ყველაზე შემაშფოთებელი სტატისტიკა რაც არის, ალბათ ჩემი კოლეგების დამეთანხმებიან და თქვენც როგორც კარდინოლოგი დამეთანხმებით, რომ ეს არის ბავშვთა ასაკში ძალიან გაახალგაზრდავებული და ბოლო 25 წლის მანძილზე 7%-მდე არის გაზრდილი ბავშვთა ასაკში მეტაბოლური სინდრომის არსებობის. სამწუხაროდ ესეთი არ მესმის სხვადასხვის მე არ მესმის აი ეს მოდუსი ძალიან ხშირად ან ჟურნალ გაზეთებში წაგვიკითხავს ან რადიოში ან ტელევიზორში გაშუქებულა ოჯახის წევრები ძალიან ამაყობენ და უხარიათ აი რა კარგად გამოყვებული ბავშვი ფუმფულა ბავშვი გამოყავთ სხვადასხვა შოუში და არავინ არ უფიქრდება რომ ამ ყველაფრის უკან მართლაც შესაძლებელია იმალებოდეს ეს პრობლემა არავინ არ აწესრიგებს ამ პატარა ასაკის ბავშვის ნორმალურ კვებას და ნელ-ნელა იდგმება ნაბიჯები თუნდაც შაქრიანი დიაბეტის განვითარებისადმი, თუნდაც ნაადრევად არტერიული ჰიპერტენზიის ჩამოყალიბებისადმი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ეს პრობლემა არა მარტო ჩვენთან, არამედ ზოგადად არსებობს. თუ არ ვცდები უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში აი იმ კვარტეტს დაემატა კიდევ ერთი პრობლემა და აღნიშნეს რომ ეგრეთ წოდებული პურინული ცვლის მოშლა და პოდაგრა აი ამ კვარტეტთან ერთად შესაძლებელია ასევე განიხილებოდეს მეტაბოლური სინდრომის ერთ-ერთ თანმდევად. დიახ, რადგანაც პოდაგრა მიჩნეულია როგორც ასეთი მეფეების დაავადებად, რომელსაც შესაბამისად წინუძღვის ჭარბი კვება, მაღალი წონა და შესაბამისად ესეც ერთ-ერთი რისკ ფაქტორი არის და ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი მეტაბოლური სინდრომის. შეიძლება ვთქვათ პოდაგრაც. გალტონა, ენდოკრინოლოგიური თვალსაზრისით განმოგწევთ მაშინ საუბარი, შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2 საკმაოდ გავრცელებული პრობლემაა დღესდღეობით მსოფლიოში, თუმცა საბედნიეროდ ყველას არ უდგინდება მეტაბოლური სინდრომის არსებობა. რა კრიტერიუმები უნდა არსებობდეს, რომ უშუალოდ ამ სინდრომთან მივიდეთ და დაისვას ეს დიაგნოზი? სამწუხაროდ გეთანხმებით და ის რომ მოსახლეობას არ აქვს გააზრებული და ძალიან ბევრს წარმოადგენაც კი არ აქვს რომ შესაძლოა მათ ჰქონდეთ მეტაბოლური სინდრომი. ამ შემთხვევაში ყურადღება უნდა მიექცეს იმ ფაქტორს, როდესაც ადამიანი არის უმოძრაო ცხოვრების წესით ცხოვრობს და მას თან ერთვის წონაში მატება განსაკუთრებით წელისა და მუცლის გარშემო ჩალაგება ამ ცხიმების დედას მამას ან დედმამიშვილებს აღენიშნებათ შაქრიანი დიაბეტი ან გლუკოზის დონის რაიმე დარღვევა, აქვს მაღალი არტერიული წნევა და სისხლში ქოლესტეროლის ან გლუკოზის დონე გაქვთ მაღალი. აი ამ ყველაფერს უნდა მიექცეს ყურადღება, რამე თუ დადგინდეს შეფასდეს რისკი და დადგინდეს აქვს თუ არა ადამიანს მეტაბოლური სინდრომი. ხოლო მდგომარეობა როგორც წესი კომპლექსურია და ერთი გამოკვეთილი მიზეზი მასში არ არსებობს. აქედან როგორც შევაჯეროთ, ეს არის სიმსუქნე, ასაკი, დონე ცხოვრების წესი და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ინსულინ რეზისტენტობა. თქვენ ამდენჯერმე ახსენეთ ეს ტერმინი
და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი პათოგენური ასპექტია მეტაბოლური სინდრომის და მეორე ტიპის შაქრიანი დიაბეტის განვითარების ეგრეთ წოდებული პრედიაბეტის ფაზის ინსულინორეზისტენტობა და ჰიპერინსულინიზმი. განმარტოთ ორი სიტყვით ეს ორი ტერმინი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ენდოკრინოლოგიაში. მოკლედ, როგორც მოგეხსენებათ, მეტაბოლური სინდრომი ეს მჭიდრო კავშირშია ინსულინ რეზისტენტობასთან, ანუ მდგომარეობასთან, რომლის დროსაც უჯრედები სათანადოდ არ რეაგირებენ ინსულინზე. შესაბამისად, გლუკოზა ვეღარ ახერხებს უჯრედში მარტივად შეღწევას და ვღებულობთ საბოლოო ჯამში გლუკოზის დონის მატებას სისხლში. აქ არის ძალიან ისეთი ნიუანსი ალბათ გასათვალისწინებელი. აქ არის ერთი მომენტი, ჯაჭვური რეაქცია, ანუ ესეთი მანკიერი წრე იქმნება, იმიტომ რომ არის წონა დიდი, ღრმავდება რეზისტენტობა. იმიტომ რომ არის რეზისტენტობა, პანკრეას უწევს უფრო მეტი რაოდენობით ინსულინის გამოყოფა, ეს ზედმეტი ინსულინი გარდაიქმნება, ცხიბება და ხდება მუცლის გარშემო ჩალაგება, შესაბამისად ინსულინ რეზისტენტობას მივყავართ ისევ სიმსუქნემდე. და აი ასე იქნება. წონა არის მიზეზი ინსულინ რეზისტენტობის და ინსულინ რეზისტენტობის გაღრმავების გამო ისევ უბრუნდებით, ამის გამო ხდება წონაში მატება. როდესაც კი დადგინდება ეს მომენტი და გაწყდება ეს ჯაჭვი, შესაბამისად უკვე მერე თავთავის ადგილზე დგება. სხვათა შორის წონასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო კითხვა აქვს რადიოს მენელს დასმული და მეც მაინტერესებს ეს კითხვა. მართალია რომ სხეულის წონის მატების დროს იმატებს შაქრიანი დიაბეტის განვითარების რისკი და თუ კი, მაშინ რატომ ხდება ასე? რამდენ ადამიანს ვიცნობ, ვისაც არა აქვს ჭარბი-წონა, მაგრამ მაინც აქვს მეორე ტიპის შაქრიანი დიაბეტი? ვისაც აქვს ჭარბი-წონა, მაგრამ არ აქვს დიაბეტი, ხო? ამ პირიქით, ვისაც არა აქვს ჭარბი-წონა, მაგრამ მაინც აქვს შაქრიანი დიაბეტი. ეს დიაბეტის სახით შეიძლება ვთქვათ, რომელზეც ცალკე შეგვიძლია ვისაუბროთ, ანუ არის დიაბეტი ტიპი 2, რომელიც არ არის კავშირი დამოკიდებული წონასთან, დიახ. ხოლო რაც შეეხება წონა, არ არის ასევე აუცილებელი, რომ ყველა დიდწონიას და ჭარბწონიან სიმსუქნის მქონე ადამიანს აუცილებლად კონდეს შაქრის დონის მატება და შაქრიანი დიაბეტი განვითარდეს. ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ეს არის ძალიან მაღალი რისკ ფაქტორი იმისა, რომ განვითარდეს შაქრიანი დიაბეტი. თუმცა არის ესეთი მომენტები. აქ არის ძალიან ბევრი მომენტი ის, რომ შესაძლოა პაციენტს მეტაბოლიზმი დაჩქარებული კონდეს და აქედან გამომდინარე არ იყოს საბოლოო ჯამში ჰიპერგლიკემიამდე მისული ეს მდგომარეობა. ამიტომ ამ შეკითხვას შეიძლება ესე გაეცეს პასუხი, რომ ჭარბი-წონა ყოველთვის არ არის ასოცირებული შაქრიან დიაბეტთან. ეს არის რისკი, რომ განვითარდეს შაქრიანი დიაბეტი და ის სხვა პათოლოგიები, რასაც ვსაუბრობთ და კიდევ ვისაუბრებთ. ანუ ისევ დაუბრუნდეთ ჩვენ ძირითად თემას, მეტაბოლური სინდრომი და ჩამოვაყალიბოთ ის კრიტერიუმები. ესე იგი, თუ პაციენტში გამოვლინდება წონის მატება და სიმსუქნე, თუ გამოვლინდება შაქრიანი დიაბეტი მეორე ტიპის, თუ გამოვლინდება ეგრეთ წოდებული BMI-ის, ანუ წელის გარშემოწირულობის პათოლოგიური მატება, წონის მატებასთან ერთად, მაღალი არტერიული წნევა და გულის იშემიური დაავადება. ეს ყველაფერი ერთიანობაში წარმოადგენს მეტაბოლურ სინდრომს და ამ შემთხვევაში პაციენტი მეტად უფრო ყურადღებით უნდა იყოს, ასევე მისი მკურნალი ექიმები. ხომ არ ვცდები? არა, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად მართავს ბრძანებთ. ამ შემთხვევაში აბსოლუტურად ყველა ამ კრიტერიუმს, რასაც გქონდა საუბარი, ყურადღება უნდა მივაქციოთ, როგორც კი იწყება წონაში მატება, ასევე ძალიან ხშირად ხდება პაციენტი არ აკონტროლებს წნევას, მას არ აწუხებს, ასე ვთქვათ, და ქრონიკულად მიმდინარე უკონტროლო ჰიპერტენზიის ეპიზოდების გამო აღინიშნება, როგორც მოგეხსენებათ, არტერიოლებსა და კაპილარებში სისხლის მიმოქცევის დარღვევები და ამის შედეგად წარმოიქმნება სისხლდაღმებში სპაზმი და ირღვევა ქსოვილების მეტაბოლიზმი. ნუ ინსულინ რეზისტენტობაზე უკვე ვისაუბრეთ, რაც არის და ასევე მივყავართ გლიკემიის მატებამდე. ძალიან მნიშვნელოვანია განისაზღვროს პაციენტებში ქოლესტეროლის დონე, რამე თუ ეს როგორც ასეთი ტკივილს და რაიმე სუბიექტურ შეგრძნებას არ იძლევა, სამწუხაროდ იგი უკვე როდესაც გართულებას მივიღებთ, ეს იქნება ინფარქტის, ინსულტის თუ სისხლდაღმების განსაკუთრებით ქვემოკიდურების სისხლდაღმების დახშობით, აი მაშინ ხდება მისი დიაგნოსტირება. ამისი პრევენცია შეგვიძლია ჩვენ მხოლოდ ადრე, ანუ როდესაც არაფერი არ გვაწუხებს ზოგადად ისე
მიუმართოთ და გამოვიკვლიოთ ქოლესტერინის დონე სისხლში. სამწუხაროდ იმაშიც ნამეთანხმებით ალბათ რომ შაქრიან დიაბეტთან მიმართებაშიც არ ხდება ზუსტად კონტროლი, რადგან ისევ და ისევ არ არსებობს ტკივილი, არ არსებობს რაღაცა სხვა სიმპტომი, რომელიც მეტად შემაწუხებელია პაციენტისთვის და ზოგს ძალიან უჭირს, ზოგი საერთოდ იგნორირებას უკეთებს იმ დიეტას, რომელსაც მკაცრად უნიშნავს ენდოკრინოლოგი, არადა სწორი კვება, ეს არის დიაბეტის მკურნალობის და შაქრის მოწესრიგების ერთ-ერთი აუცილებელი მოთხოვნა. ჩვენ ვარქმევთ დიეტას თუ არა, ეს არის სწორი კვება, ასე უნდა იკვებებოდეს აბსოლუტურად ყველა ადამიანი, არა მარტო დიაბეტის მქონე ადამიანი. იქ უბრალოდ მკაცრები ვართ, იმიტომ რომ იმის იქით ჰიპერგლიკემია ჩდება და ეს უკვე აზიანებს სისხლძარღვებს და ეხლა ჩვენ ჩვეულებრივად რომელსაც შეგვიძლია პრევენცია მოვახდინოთ ამისი, ჩვენც ესე უნდა ვიკვებებოდეთ. ანუ ჭარბი მიღება ნახშირწყლების და ცხიმების არავისთვის არ არის კარგი, შესაბამისად იმ სხვა რიგი პათოლოგიების გამოწვევით, რაზეც გქონდა საუბარი. ერთი მინდა შევეხო ნახშირწყლებს. ძალიან ხშირად მქონია ესეთი მომენტი, როდესაც პაციენტმა არც კი იცის რა არის ნახშირწყალი და რომელ პროდუქტებში შედის ეს ნახშირწყლები. თვით დიაბეტის მქონე პაციენტებსაც არ აქვთ ინფორმაცია სამწუხაროდ, წესით აქედან უნდა დაიწყოს პირველ რიგში შაქრიანი დიაბეტის რეგულირება, რომ აეხსნას პაციენტს რა არის ეს ნახშირწყლები. ნახშირწყლები შედის პურში და პურეულში, ბურღულეულში, მაკარონის და მაკარონის ნაწარმში, კარტოფილი, თხევადირძის პროდუქტებიდან რძემაწონი კეფირი და ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ესეთი გაოცებულად მეკითხებიან, როგორ ხილიც მოქმედებს? ყოველთვის ამბობ ყველაზე გემრიელ პროდუქტში შედის. ყველაზე გემრიელში და ასე გონიათ არაფერი არ არის და სინამდვილეში არის ძალიან დიდი რაოდენობით მასში ფრუქტოზა და ის იგივენაირად მოქმედებს, როგორც პური, როგორც ბურღულეული და ის რაც ზემოთ ჩამოვთვალით. აქედან გამომდინარე ყველაზე დიდი მნიშვნელობა უნდა მივანიჭოთ ამ პრობლემას, რამე თუ როგორც თქვენ ბრძანეთ, ეს არის ჩუმი დაავადება, ასე ვთქვათ, არ იგრძნობა, ვერ შეიგრძნობს, არ ტკივა, არ აძლევს ისეთ განსაკუთრებულ სიმპტომატიკას, რის გამოც ძირითადად დღევანდელი მოსახლეობა მოდის ექიმთან. უბრალოდ აქ აი ეს ინფორმაცია კარგი არის დღევანდელი გადაცემაც იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ მიაქციონ ყურადღება მხოლოდ იქიდან გამომდინარე, რომ დუნე ცხოვრებით ცხოვრობენ, წონაში მოიმატენ, უბრალოდ არაფერი არ გვტკივა, არც წნევა არ აგვაქვს, ვერ დავიჭირეთ და შესაბამისად გავიკონტროლოთ. მივიდეთ თერაპევტთან, საშუალებას გვაძლევს დღეს ჯანდაცვის სამინისტრო საყოველთაო პროგრამაში ძალიან ბევრი ანალიზი კეთდება ამ ყველაფრისთვის, მიმართონ თავის პოლიკლინიკებს, ოჯახის ექიმებს და აი ეს რუტინული, ყველაზე აუცილებელი ანალიზები ჩატარდეს და გამოიკვეთოს თუ რაიმე პრობლემა არის, რაც თავიდან აგვაცილებს ჩვენ შორეულ გართულებებს, რაც დაავადებებსაც ჰქონდა საუბარი. დიდი მადლობა, მე შეგახსენებთ რადიო მსმენელებო, დღეს საუბრობთ თემაზე მეტაბოლური სინდრომი, ავსის კლინიკის ენდოკრინოლოგი ხარჩილავაა ჩვენი სტუმარი. რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით, პატარა სარეკლამო ჭრილია ჩვენს გამოშვებაში. პირველ რიგში რა თქმა უნდა მსმენელების მიერ დასმულ კითხვებს განვიხილავთ და შემდგომ ისევ და ისევ გადავალთ ძირითად თემაზე და ამოწურავთ ამ საკითხს. გავრცელების ჯანმრთელობას. იმედის კლინიკა. ღია ყოველდღე. გრძელდება მეგობრებო, იმედის კლინიკა, ქალბატონ ანა ხარჩილავასთან ერთად საუბრობთ თემაზე მეტაბოლური სინდრომი. ქალბატონ ანა, ის რამდენიმე კითხვაც განვიხილოთ, რაც რადიო მსმენელებს აინტერესებთ. გამოვიკვლიე სისხლი და დამიდგინეს საერთო ქოლესტერინის 7.0 ეს ძალიან მაღალი მაჩვენებელია. თუ არა და შეიძლება თუ არა ამ მაჩვენებლის დიეტით მოწესრიგება. რა თქმა უნდა, ეს მაჩვენებელი მაღალია, რამე თუ პაციენტებს, რომელსაც არ აქვთ ქრონიკული დაავადებები, მათი ნორმა, საერთო ქოლესტერინის ნორმა არის 5.2, ხოლო თუ რისკ ფაქტორები არის, ან აქვს პაციენტს შაქრიანი დიაბეტი, ეს ნორმა 4.7-მდეც ჩამოდის. ამიტომ შეგვიძლია გავცეთ პასუხი, რომ ეს მაჩვენებელი არის ძალიან მაღალი მაჩვენებელი, თუმცა მხოლოდ საერთო ქოლესტერინის განსაზღვრით არ შემოვიფარგლებით, აქ აუცილებელი არის განსაზღვროთ მაღალი სიმკვრივის ლიპოპროტეიდები, დაბალი სიმკვრივის ლიპოპროტეიდები და ტრიგლიცერიდები. ანუ ასე ვთქვათ, კარგი და ცუდი ქოლესტერინები. აი, კარგი ქოლესტერინი არის მაღალი სიმკვრივის ლიპოპროტეიდი. როდესაც ხდება
ისე რომ კარგი ქოლესტერინი არის მაღალი, ისე როგორც უნდა იყოს, ეს ფარავს და შესაბამისად რისკები, რასაც ამცირებს რისკს განვითარდეს ათეროსკლეროზული ფოლაქები, ასე ვთქვათ. ამიტომ უნდა მოხდეს სრული პანელის გამოკვლევა, რომ ზუსტად ვურჩიოთ პაციენტს, სჭირდება თუ არა მას მედიკამენტოზური მკურნალობა. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მივმართავთ დიეტოთერაპიას და ფიზიკურ დატვირთვას და შესაბამისად დაახლოებით 6-8 კვირაში ამ პაციენტმა შეიძლება ჩაიტაროს კვლევა, მაგრამ არა მარტო მხოლოდ საერთო ქოლესტერინისა. სრული პანელი, ლიპიდური სპექტრი ეგრეთ წოდებული უნდა გაიკეთოს, სადაც შეფასდება აბსოლუტურად ყველა ქოლესტერინები და შესაბამისად ათეროგენობის ინდექსიც გამოითვლება. დიდი მადლობა, ჩვენ რადიო მსმენელი გველოდება და მოვისმინოთ მისი კითხვა. გამარჯობა. გამარჯობა, ბატონო სერგო, მოგესალმებით თქვენ და თქვენ სტუმარს. თქვენი მუდმივი მსმენელი ვარ. ვცდილობ ყოველთვის მოგისმინოთ, იმიტომ რომ საინტერესო თემებს. ახლა შეკითხვა მაქვს ასეთი. გასტრიტის და ყრულის გამო წლების განმავლობაში სისტემატურად ვებულობ უზმოზე გერკულესის ფაფას. გერკულესის ხო ბურღულეულს მიეკუთვნება და მე კი ვიცი, რომ გერკულესი პირიქით ეხმარება წონაში, რომ არ მოიმატოს ადამიანმა. ეს ერთი შეკითხვა და ასაკოვან მე 80 წლის ვარ უკვე და სახლანგარეთ ვერ გავდივარ უსინათლობის გამო და ძირითადში მოძრაობაც შეზღუდული მაქვს და ასაკოვან ადრე ვისინჯავდი, შაქარი ყოველთვის ნორმა მქონდა, მაგრამ ასაკოვან ადამიანისთვის ახლა ისეთი ნორმა ხომ არ არის, როგორც ახალგაზრდისთვის. მე მითხრეს, რომ 140 ასაკოვანი ადამიანისთვის ნორმაო. ახლა ბატონო სერგო, თხოვნა მაქვს თქვენთან, თუ შეიძლება რომელიმე გადაცემა გლაუკომას მიუძღვნათ. დიდი მადლობა. გლაუკომასთან დაკავშირებით ძალიან ბევრჯერ გაგვიკეთებია გადაცემა, თუმცა ვეცდები სხვა კუთხით მაინც ჩავსვათ უახლოეს მომავალში ეს გადაცემა. დიდი მადლობა რჩევისთვის. რაც შეეხება იმ ორ კითხვას, რაც რადიო მსმენელმა დასვა. დიდი მადლობა შეკითხვისთვის. ესე იგი, მოდით დავიწყოთ ჰერკულესზე. ჰერკულესი, რა თქმა უნდა, არის ძალიან კარგი პროდუქტი და შესაბამისად შედის დიეტოთერაპიაში. უბრალოდ აქ გვაქვს ჩვენ საკითხი რაოდენობაზე. ხშირად არის პაციენტი მოდის შაქრიანი დიაბეტით. დიახ, მოდის დიაბეტიანი და ღებულობს მარტო ჰერკულეს ვღებულობ დილით. ისმევე შეკითხვა რამდენს? ანუ ზომიერებას გააჩნია, შეგვიძლია, ეს არის პროდუქტები, რომელიც უნდა მივიღოთ, მაგრამ შეზღუდული რაოდენობით. შესაბამისად, ახლა ასაკოვან პოპულაციაში დიდი რაოდენობით მაინც და მაინც არ ღებულობენ თუ ძალიან ისეთი ის არ არის. აქედან გამომდინარე არ მგონია, რომ კერძოდ ჩვენს რადიო მსმენელს კონდეს ამასთან პრობლემა. საშუალოდ სადღაც 6-დან 8 სუფრის კოვზი რომ მიიღოს ერთ ულუფად, ანუ დილის საათებში, ეს არ არის, რა თქმა უნდა, პრობლემა. შესაბამისად, მე გამიგია პაციენტებიდან 15-20 კოვზი, ანუ დიდი თებში უნდა გაივსოს და ნუ მასში უკვე დანამატი რითი იქნება ცხიმიანი ყველით თუ კარაქით თუ ასე შემდეგ, ესეც გასათვალისწინებელი. ამიტომ ძალიან კარგი პროდუქტია, ერთადერთი უნდა რაოდენობას ყურადღება მიექცეს. რაც შეეხება ასაკს, ძალიან სწორად განმარტა და ძალიან კარგად აქვს ინფორმაცია ქალბატონს, რამე თუ ასაკში ნორმები შაქრის ციფრების უფრო მაღალია ვიდრე ახალგაზრდა ასაკში, რადგანაც იქ უკვე ქრონიკული დაავადების რისკების განვითარება მაღალია და შესაბამისად რომ მოვახდინოთ ინსულტების რისკების შემცირება უფრო მაღალი დონის ციფრები დადგინდა ბოლო პერიოდში. როგორც მოგეხსენებათ, ეს უზმოდ 120-დან 140 მგ/დეცილამდე ჩვეულებრივად ნორმად ითვლება ასაკოვნებში და დაახლოებით 180-მდე 200 მგ/დეცილამდე კვებიდან 2 საათში შეიძლება ჩავთვალოთ მათ ნორმად, ასაკობრივ ნორმად. დიდი მადლობა კითხვისთვის. რა არის სხეულის მასის ინდექსი? აინტერესებს რადიო მსმენელს, ძალიან ბევრ გადაცემაში და სტატიაში წამიკითხავს ამის შესახებ და ვერ ხვდები ზუსტად რას ნიშნავს. სხეულის მასის ინდექსი ეს არის ესეთი შეფარდება სიმაღლის და წონის ერთმანეთთან. შესაბამისობაში
სხეულის მასის ინდექსს ვითვლით ფორმულით, რაც ნიშნავს წონა გამრავლებული სიმაღლე კვადრატში. შესაბამისად, ყველა ადამიანს შეუძლია თავად გამოითვალოს თავისი სხეულის მასის ინდექსი და შეაფასოს რამდენად აქვს მას სიმსუქნე. არის გარკვეული ნორმები, რასაც არ უნდა აჭარბებდეს. არ უნდა აჭარბებდეს, რა თქმა უნდა, აბსოლუტური ნორმა არის სხეულის მასის ინდექსის 25-მდე, 30-დან ეს უკვე სიმსუქნე არის, მოგეხსენებათ პირველი, მეორე, მესამე ხარისხი, ხოლო 25-დან 29.9 სანტიმეტრი კვადრატში ეს სხეულის მასის ინდექსი არის ჭარბი წონის მატარებელი. ზუსტად აი ამ პერიოდში არის ეს მეტაბოლური სინდრომის პრობლემები, როდესაც არის მუცლის გარშემოწერულობა მაღალი. და აქვე ბარემ გეტყვით იმას, რომ შესაძლოა სხეულის მასის ინდექსი ადამიანს ჰქონდეს ნორმალური BMI-ის სხეულის მასის ინდექსის გამოთვლით, მაგრამ მუცლის გარშემოწერულობა იმდენად აღემატებოდეს ნორმას, რომ მეტაბოლური სინდრომი მაინც გააჩნდეს ამ ადამიანს. აქედან გამომდინარე, აქვე გეტყოდით, რომ მუცლის გარშემოწერულობა ქალბატონებში დაახლოებით 91-ზე ზევით, ხოლო მამაკაცებში 95-ზე ზევით უკვე საყურადღებოა. ამიტომ სხეულის მასის ინდექსის შეფასება და მუცლის გარშემოწერულობის შეფასება ყველას თავის სახლში შეუძლია ჩვეულებრივად ახდინოს და თავის თავს დიაგნოზი დაუსვან ექიმის გარეშეც. თუ ადამიანი არ ეწევა, იცავს დიეტას და არ სვამს ბევრ სასმელს, რატომ ემართება მას გულის ინფარქტი? ძალიან ხშირად მსმენია ხოლმე პაციენტებისგან. აი გვეუბნებით, არ შეიძლება ეს, არ ვაკეთებ არაფერს, მაინც დამემართა. რა ხდება? რა თქმა უნდა, ეხლა პირდაპირ პროპორციულად არ არის ეს, რომ ადამიანი ეწევა დიეტას, იცავს, სვავს და მათ უჩნდებათ ეს. ჩვენ ვსაუბრობთ აქ რისკ ფაქტორებზე, რომ აი ამას მიუყავართ უკვე გულის ინფარქტამდე და შესაბამისად არის კიდე სხვა რიგი ფაქტორები, სხვა რიგი დაავადებები, რომლებმაც შეიძლება განავითაროს ეს ინფარქტი და არ იყოს კავშირში კვებასთან, მოწევასთან და დიდი რაოდენობით სასმელის მიღებასთან. ესენი არის უბრალოდ რისკ ფაქტორები, რომელიც უნდა ჩვენ შეგვიძლია აღმოვფხრათ, რომ სწორად ვიკვებებით, არ მოვწიოთ და შესაბამისად სასმელის დიდი რაოდენობით არ გადავდეთოთ იგივე პანკრეასი და ღვიძლი. თქვენი ნებართვით დავამატებ, აქვე არ დაგვაუწყდეს ეგრეთ წოდებული არამოდიფიცირებადი რისკ ფაქტორები და ერთ-ერთი მთავარი ეს არის გენეტიკური ფაქტორი. ამას ვერავინ ვერ გავექცევით. გენეტიკური წინასარგანწყობა ძალიან ბევრს წყვეტს უამრავი ალბათ ყველა პათოლოგიის განვითარებას. სისხლში შაქრის ერთჯერადი მატების დროს შეიძლება თუ არა ადამიანს დაესვას დიაბეტის დიაგნოზი? რა თქმა უნდა, არა. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მაღალი შეიძლება იყოს შაქარი? გააჩნია, გაკონტროლებული არის გლუკომეტრით თუ ვენურ სისხლში არის ეს ნანახი. აუცილებელია უნდა განისაზღვროს ამ შემთხვევაში გლიკოზირებული ჰემოგლობინი, რომელიც დაახლოებით 3 თვიან ანალიზს გვიჩვენებს, როგორი შაქრის დონე ქონდა და გლიკოზირებულის მიხედვით შეგვიძლია დავსვათ შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2. ან შესაძლოა კვებამდე და კვების მერე განისაზღვროს ვენურ სისხლში ეს გლუკოზა და შესაბამისად აქაც შეიძლება დაისვას დიაგნოზი შაქრიანი დიაბეტის. თუმცა ერთჯერადი გაკონტროლებით და განსაკუთრებით გლუკომეტრით არ ისმევა შაქრიანი დიაბეტის დიაგნოზი. ბოლო კითხვა მაქვს და ძალიან საინტერესო შეკითხვა მაქვს. დიაბეტი მეორე ტიპის მაღალი წნევა და მოციმციმი არითმია. დანიშნული მაქვს დიაბეტონი, ჰარტილი, ქსარელტო, ტალიტონი. ასახელებ მედიკამენტებს, რადგან კითხვაშია დასმული. ბოლო დღეებია დამეწყო ჰაერის უკმარისობა და ქოშინი, ეკო გავიკეთე და მითხრეს გულის ფუნქცია არ არის ძალიან დარღვეულიო. მირჩიეთ რომელ ექიმს უნდა მივმართო და რა გავაკეთო? აქ ძალიან ბევრი პრობლემა არის, ისეთი რომელიც სვავს შეკითხვას, რამდენად არის მენეჯირებული პირველ რიგში, იგივე შაქრიანი დიაბეტი, იგივე ჰიპერტენზია. ხშირ შემთხვევაში და იგივე მოციმციმე არითმია. უამრავ შემთხვევაში ხდება ისე, რომ პაციენტი ღებულობს იცავს დიეტას, ღებულობს მედიკამენტებს, წნევის წამლებსაც სვავს, შაქრის წამლებსაც სვავს, აბსოლუტურად ყველაფერს, მაგრამ არ აკონტროლებს. გლუკოზის კონტროლი არ ხდება, წნევის კონტროლი არ ხდება და ის, როგორც ზემოთ ვახსენეთ, არ იგრძნობა, არ ტკივა, შეიძლება ვერც გრძნობდეს იმ ცოტა მაღალ
ხსნევას და იმ შაქარსაც და შესაბამისად პრობლემები სახეზე იყოს. ამიტომ მნიშვნელოვანია აქ რომ მოხდეს გლიკემიური პროფილის შეფასება და სამწუხაროდ აქვე მინდა დავამატო ის რომ ხშირ შემთხვევაში პაციენტი იკონტროლებს გლუკოზას მხოლოდ узმოდ და ყველაზე კარგ შემთხვევაში კვებიდან 2 საათში. ასევე გასაკონტროლებელია სადილის წინ, სადილის მერე, საღამოს საათებში, ვახშმის წინ, ძილის წინ და აი ეს ყველა პარამეტრი უნდა შეფასდეს რომ ვთქვათ ნამდვილად აი რაც ღებულობს ბატონო დიაბეტონი, ნამდვილად ეს დიაბეტონი მოქმედებს თუ არ მოქმედებს, უნდა შევცვალოთ პრეპარატი თუ არა. შესაბამისად ასევე კარდიოლოგიური თვალსაზრისით იქნება ეს ყველაფერი შესაძლებელი და ასევე შეიძლება სხვა პრობლემაც იყოს, შეიძლება ეხოსკოპიურად, კარდიოეხოსკოპიურად არ იყოს გამოვლენილი რაიმე ისეთი მკვეთრი დარღვევა, თუმცა მაინც იყოს მაგრამ ამ ქოშინის მიზეზი იყოს უკვე სხვა სისტემის პრობლემა. სისტემის დაავადება. ამიტომ ჯობია რომ ხელახლა მივმართოთ ენდოკრინოლოგს, კარდიოლოგს და ეს ყველაფერი გადაკონტროლდეს და ისე მივიღოთ საბოლოო დასკვნა. ძალიან დიდი მადლობა რადიო მსმენელებს კითხვებისთვის. ჩვენ 30 წამი დაგვჭა მაქსიმუმ გადაცემის დასრულებამდე. გარკვეული მუსირება მოვახდინოთ დღევანდელი საუბრისა და ძალიან მოკლედ და სწრაფად რჩევები მეტაბოლურ სინდრომთან დაკავშირებით. რჩევები რაც შეიძლება ითქვას, როგორც თქვით, ჩვენ ვართ სახე ჩვენი მომავლის. აქ მინდა ძალიან დიდი ყურადღება გავამახვილო მშობლებზე და ზრდასრულ ადამიანებზე, რამე თუ ჩვენ ვაჩვენებთ ჩვენ შვილებს და ჩვენს ახალ თაობას თუ ჩვენ როგორ ვიქცევით, ჩვენ როგორ ცხოვრობთ, როგორი წესით ვღებულობთ, ისინი ამას ხედავენ და იგივეს ავითარებენ. ამიტომ მოდით ვუთხრათ ჩვენ თავს თვითონმა ჩვენთაგანმა, რომ მე მინდა ჯანსაღი ცხოვრებით წესით ცხოვრება, რამე თუ თავიდან ავიცილო იქ ხანდაზმული ასაკის დაავადებები, ის რაზედაც გქონდა საუბარი და დღეს დავიწყო ამაზე ზრუნვა და ამ ჩემი სწორი ცხოვრებით და ჩემი დღევანდელი სწორი გადაწყვეტილებით ჩემს შვილებს და ჩემს ახლობლის ბავშვებს ვაჩვენო თუ რამდენად მნიშვნელოვანია, რამე თუ ბავშვმა 10 წლის და 12 წლის არც არის ვალდებული რომ იცოდეს რა შეიძლება მას 40 და 50 წლის და 60 წლის ასაკში შეძლოს. ეს ჩვენ ვალდებული ვართ რომ ვიცოდეთ და ამიტომ ვურჩევდი ყველას რომ იცხოვრეთ ჯანსაღი ცხოვრების წესით, რამე თუ თავიდან ავიცილოთ ის რიგი პათოლოგიები, რაზედაც გქონდა საუბარი. ესეთი ორიგინალური რჩევა მე მგონი პირველად მოგვაწოდა ჩვენს გადაცემაში სტუმარმა. ძალიან დიდი მადლობა. მართლაც საინტერესო საუბრისთვის. ცოტა რთულ თემას შევეჭიდეთ, მაგრამ მე იმედი მაქვს თქვენი დახმარებით მაქსიმალური ინფორმაცია მიიღო რადიო მსმენელმა. მადლობა და ძალიან დიდი მეცვიტოვებ მომავალ შეხვედრამდე დაგემშვიდობებით. მეც ასევე გემშვიდობებით და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. დღეს საუბრობდით თემაზე მეტაბოლური სინდრომი, ავტორი ანა ხარჩილავა იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა ყველას ყურადღებისთვის. ორ შაბათს ისევ შევხვდებით. ნახვამდის. ავერსი გიზურებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. ავერსი იმედის კლინიკის სპონსორი.